მაგრამ ქრისტეს გოლგოთა ხვდა წილად მე კი ჩვენი დამიფარავს მთაწმინდა. მანდილი ჩანს ისევ იმ მანდილად და შხამსაც შევსვამ შენგნით მოწვდილ თასითა. გეძებდი ყველგან, მახრჩავდა სიცხე და მწვავდა ჯვარის მხურვალე რკინა. მე ყველაფერი გადავივიწყე, არ არის ზეცა, არ არის ბინა, არის ჩვენ შორის მთელი კედელი და ბრძოლა მძაფრის ცეცხლის მდებელი. ჩემში აღმოჩნდა ბედის მკვნეტელი, ჩემში აღმოჩნდა ამფეთქებელი. ო მე იმედი დავკარგე ზეცის, არც მინდა შენი ყალბი ტახტები. მსხვერპლი ქვეყნიურ ძალის ასკეცის მტვერი იყავი, მტვერი გახდები. არის სიჩუმე, ბნელი ცხედარი, მის ტანზე შავი ცეცხლის გაჩენა, აპოკალიფსის მძაფრე მხედარი, ვინც ქაოსებში გამოაჭენა. აქეთ ნუში, იქეთ ნუში, და ხეთქილი ბროწეული, ისევ ალუჩების ბუში და ატმობის ძოწეული. გადაუგდე ნიავს ყელისიო მიქრის შებინდების, მოისმინე წინანდელი გაჟრჟოლება სიმინდების. შორით ელავს ჩვენი თეთრი კოშკის ძველი გალავანი, წინაპართა ჩვენი ხვედრი მთა. მიწა და სავანა, დავუბრუნდეთ უნდობარ სულს. თითქოს კარი დარაზოდეს, შენ მომკითხავ მაინც წარსულს და არც მეკითხავ არასოდეს. ბრავო. გულის წუხს და ზუხს, გარეთ წვიმს და წვიმს, ცას ტყვის ფერღობელ მოსავს, დღეგანი ძარცვა და მის კალთებზე ფრთხილი გველივით მისცლი მოცოცავს. ზუხს არემალი, კნესის მიდამო, ხმა ჩაწყვეტილად ზუზუნებს ქარი და მის ქვითინში მე ჩემი ყრმობისა უხდენილი მესმის ზღაპარი. გაქრა ზაფხული. წავიდა ის დღე, დროს მეორე დღეს შვებით ხვდებოდი. მე ყვავილები მესიზმრებოდა და მე ყვავილებს ვესიზმრებოდი. ახლა კი ბნელი შემოდგომის დღე ვერ განაახლებს მზისეობა ციმციმს. დაჭმნა ყვავილთა ნარ-ნარი გროვა, გულის წუხს და წუხს, გარეთ წვიმს და წვიმს. რა საჭიროა სიტყვა? ჯერ რაღაც წყურვილი და გაგიჟებით. როგორც სიცოცხლე და ბედის წერა თქვენ გაზაფხულზე მეპატიჟებით. მე ხი გავარდა და შორეული მიჩუმდა ესეული სხვა ერთჯერი. გათავდა ბრძოლა ცოფმორეული, სადაც ღრუბლების იდგა გლეტჯერი. სალამი გრევას, რისში გვიანი აღფრთოვანება იყო ნეტავი. დღე წამოიჭრა ოქროს თმიანი, დღე ახალგაზრდა და გამბედავი. მზე დედამიწა სუნთქვას უდიდებს, სადაც ძეგლები არის დარგული. აღმოსავლეთით ის მიუთითებს. იქ საუნჯია გადამარხული. რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ტკბები დაბლა. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი. ხელუხლებელი როგორც სისხლი. მიუწვდომელი როგორც ედენი. და თუ არ ხარ ის, ვისაც ვფიქრობ, მე დღეს არ ვნაღლობ და ემკვდებოდე. ალბათ ყოფილ სურს, რომ ის ოცნებას თეთრ ანქებასად ევლინებოდე. დაიწვას გული უცნაურ თფობით, ცრემლით აივსოს სხვა საწაული. ოღონდ ჯეროდეს მე ჩემი ბოდვა და